Borjomshi Meskhetisa da Robakidzes kuchebis damakavshirebeli khidis reabilitatsia mimdinareobs. Am droistvis khidit sargebloba shezgutulia. ŠPS rekonstruktsia 21 saugune samshaobi 12 aprils unda daasrulos. Khis savali natsili polimeruli masalit sheizvleba. Aghnishnuli khidis reabilitatsia adgilobrivi byudzhetidan 61000 larit finansdeba. Shekakhsenebt dazianebuli khidis sheketebas mosakhleoba gasuli tsilidan itkhovda, romis shesakhebats telekompaniya Borjomas siujeti moamzada. Tlian ditsvleba savali natsili da aseve dazianebuli litombade ძალიან ხიდი მართლა სავალალო მდგომარეობაში იყო და განსაკუთრებით ახალი უბნის მაცხოვრებელთათვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ მათ უკვე მიმდინარე თვიდან შეეძლებათ არსებული ხიდი თუ უსაფრთხოდ გადაადგილება 12 აპრილამდე აქვთ და ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული ასე თუ წარმოსადგენი აქვთ ექსპერტიზის დასკვნა რომ ეს მასალები რაც უნდა დაიკოს ნამდვილად ხარისხიანია და თუ ვერ ჩაეტევიან ამოადებში აუცილებლად მკაცრად დავაჯარიმებთ. კეთილმოწყობის სამსახურს აქვს დაგეგმილი მიმდებარე ტერიტორიაზე სამუშაოების ჩატარება, რომ ეს ტერიტორია კეთილმოეწყოს, დასუფთავდეს.